იოსების გაყიდვა. ერთხელ იაკობმა გაგზავნა იოსები მინდურში თავის ძმებთან, რომელთაც საქონელი შორს წაესხა და რამდენიმე დღე მამამ მათი არ აიცოდა რა. იოსები წავიდა, ბევრი ეძებოდა და ბოლოს მიაგნო თავის ძმებს. ძმებმა რომ შორიდან დაინახეს იოსები, ერთმანეთს უთხრეს: აგერ ჩვენი სიზმრად მნახველი მოდის, მოდით მოკლათ იგი და მამას უთხრათ მხეც გაეგლიჭა და შეეჭამა თქო, მაშინ ვნახოთ როგორ ასრულდება მისი სიზმრები. მარტო ყველაზე უფროსი ძმა რუბენი არ იყო თანახმა და სხვას ურჩევდა ძმებსა: ისაც ჯობიან რომ ძმის სისხლში ხელი არ გავისვაროთ და ჩავაგდოთ ღრმა ხაროში. მას განზრახვა ჰქონდა მერმე ჩუმად ამოეყვანა იოსები ორმოდან და გაეპარებინა მამასთან. გაუგონეს უფროს ძმასა, გახადეს იოსებს სტანისამოსი და ჩააგდეს ღრმა ხაროში. შემდეგ დასხდნენ და სადილს დაუწყეს ჭამა. ამ დროს გამოჩნდნენ მათკენ მომავალი უცხო ქვეყნის ვაჭრები, რომლებიც დატვირთული აღქრემებით ეგვიპტეში მიდიოდნენ და ერთმანეთში რჩევა დაიწყეს. რა სარფას მოვიგებთ ძმის მოკვლით? უფრო ჯობია მივყიდოთ ამ ვაჭრებსა, მინამ მისი მკვლელები შევიქვნეთ, რაც უნდა იყოს მაინც ჩვენი ძმაა. სთხვეს და ასრულეს კიდეცა. ამოიყვანეს იოსები ხარუდან, მიჰყიდეს უცხო ვაჭრებსა 20 ვერცხლად. ამ დროს უფროსი ძმა რუბენი სხვაგან იყო წასული და არ იცოდა რა უყვეს ძმებმა იოსებს. როდესაც მობრუნდა უკანა და ხარო ცარიელი დახვდა გულს, ელდა ეცა და დიდი სიმწუხარით უთხრა ძმებსა: ბავშვი აქ აღარ არის, ახლა რაღამ ეშველება. როგორც უფროს შვილს, იაკობი მას მოჰკითხავდა თავისი უმცროსი შვილის დაკარგვასა და ამიტომა სწუხდა რუბენი. მოხუცებული მამა რომ მოეტყუებინა ძმებმა, დაჰკლეს თიკანი, მის სისხლში გასვარეს იოსების ტანისამოსი, მოუტანეს მამასა და ჰკითხეს: ეს შენი შვილის ტანისამოსი ხომ არ არის, ჩვენ მინდორში ვიპოვნეთო? იაკობმა იცნო თავის საყვარელი შვილის ტანისამოსი, იფიქრა უთხოდ შეუბრალებელმა ნადირმა გამიგლიჭა გზაზე და ოდა მორთო მწარე ტირილი და გოდება. შვილები ცდილობდნენ ნუგეში ეცათ, მაგრამ იაკობი საშინლად სწუხდა, მათ ნუგეშს არც კი ისმენდა და ამბობდა: სიმწუხარითა ჩემითა ჩავასაფლავსო. ზოგჯერ შური ისეთ ზომას აღწევს ხოლმე, რომ ადამიანი რაღაც საშინელებად ჩაიფიქრებს გულში. ესე მოუვიდათ იოსების ძმებს. მიუხედავად იმისა, რომ საკუთარი ძმა იყო, მიუხედავად იმისა, რომ არაფერი მათთვის დაშავებული არ ჰქონდა, მათ გადაწყვიტეს მისი მოკვლა, მისი მოშორება. რატომ? იმიტომ რომ თვალში აღარ მოხვედროდა თავიანთი ძმა, იმიტომ რომ ყოველდღურად არ შესტრებოდნენ იმას, თუ როგორ უყვარდა მამას იოსები, როგორ ჯობდა ეს უმცროსი შვილი ყოველ მათგანს, და ჩაიფიქრეთ საშინელი დანაშაულობა. მადლობა ღმერთს, რომ მათ შორის ერთი მაინც აღმოჩნდა უმჯობესი, რუბენი, რომელმაც არიდა პატარა ძმას სიკვდილის ხვედრი და სხვა უფრო ნაკლები ცოდვით გამოსავალი მონახა. მაგრამ საბოლოო ჯამში, რაღა თქმა უნდა, ეს განზრახვა იყო საშინელი. საშინელი იყო ასევე იოსების მონად გაყიდვა უცხო ვაჭრებზე. მაგრამ ხანდახან ღმერთი თვით ყველაზე საშინელ საქციელსაც კი, თვით ყველაზე საშინელ შემთხვევასაც კი, რომელსაც ადამიანები აკეთებენ, ამას შემოაბრუნებს ხოლმე ღვთისთვის სათნოდ, ადამიანთათვის სასარგებლოდ. თუ როგორ მოხდა ეს ყოველივე, ამას ჩვენ მომავალში შევიტყობთ.